ვაგრძელეთ გადაცემას და მინდა წარმოგიდგინოთ ქოციაურის დაპირისპირება ხალხთან, რომელსაც დავარქვით ქოციაური და ხალხიაური, ესე გაირითმა. ნახოთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალეთ, ძალიან დიდი მადლობა. დღეს შეიცვალა ფორმატი. ადრე ნაციაური ქოციაური იყო და დღეს იმდენი ხალხია უკვე ქუჩაში. გადაკეთდა, ეს არის ქოციაური და ხალხი, ანუ ხალხიაური. ანუ ესე დავიწყოთ, ხო? ანუ დებატებში შემოვა უშუალოდ ხალხი, ბატონო შიოლა. დავიწყო? დავიწყებთ თქვენ? კი ბატონო, დავიწყოთ. რამდენი ჩამოკრებილ ხართ? სტუდიას კეტავთ ყველგანა, სანამ შაირებს დავიწყებთ, ერთი ჯარი მათ ჩემგანა. აბა ჯიგარო, მააწერე ხელი 5000 მაინტიანი გაგიჭანჭარე. აბა. კარგით, აბა თქვენ რა სიტყვით? ადრე ვიყავით ქვეყანა ნიკოფსით და რუბანდამდე. ქოც კრიმინალმა მთავრობამ დღეს დაგვიყვანა სადამდე. ქვეყანა ფეხზე კიდიათ, სხვისგან ნათხოვარ ტუფლივით. გადაჭიმული ისევ ვართ, ოღონდ ზარქუას შუბლივით. ძალიან საინტერესოა. ვინ რა სიტყვის? თქვენ რა მე ვიტყვი თუ შეიძლება. კი ბატონო. მომღერლებს ნუ აჯარიმებთ, თორემ მიიღებთ რისხვასა, თანაც უბრალოდ კი არა, სობარამ დაბუდი სასა. ლეიო ლეი კი არა, ახ ტურფავ სასა. აბა თქვენ რა სიტყვით? აქციაზე რას დარბი ხარ? ეგ არ უხდება ქალასა. განაცუდია უბრალოდ, აზრი არ აქვს ამასა. ჩემთან ამოდი მთაშია. ერთად დავლევდით ყავასა. მერე ჩავჯდეთ რამე ფილმს გოგასას ხაიდრავასა. შენ რუსთაველზე რა გინდა? ან საღამოს და ან დილას? პატრიოტიზმის რა ესმის? შენ ერშტერს და ვაიმე, ვაიმე. მამა ჩვენავანო თუ რაღაც არაფერი. რეზინას მომსგავსე. წყვილად გითხრა, სიკეთით გითხრა, სიკეთით. დიახ. აბა ბატონო შიოლა რა სიტყვა? ხარებას ვეხმარებოდი. აქციაც დავარბევინე, მერე ხალხისკენ წყლის ჭავლი ნაპორით მივაშვებინე. მერეც რომ მოწმეც ვიყავი, ჯარიმას დავაწერინე. თქვენი ონის ეს ხადადეს პირადად დავაჭერინე. თქვენ რა გითხრა? პოლისე! გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ. ხალხი რა სიტყვის? ხალხია ეს არის თავი. სპორტსმენებით რომ გაავსეთ დარბაზის სესიისასა, პარლამენტი გაქვთ მოწყობილი ვით რინგი UFC-სასა. არავინ არ გაღიარებთ, ვერც იხედებით ტრამპისკენ. თქვენი ამბავი მიიწევს გრძელვადიანად ტ-კენ. ოიმე, გრძელვადიანადო. აღიარება რად მინდა? ჩემ თავს მე თვითონ შევქმნიო. სასწრაფოდ შესაძლებელია ჩვენი დროშა და გერბიო. ისეთი დროშა გვჭირდება, როგორიც არის მტრისასა. დიზაინი კი იქნება გიორგაძ იგორისასა. მაინდა მიმიშვი ერთი აბა ერთი რა. ძალადობით და მუქარით ძალაუფლება მოირგეთ. ქვეყანას ის ექცევით თითქოს და ტირში მოიგეთ. მიტომ უვიზო მიმოსვლა, ევროპამ დაგიბრაკაო, ასაფს გახყევი მედოლეთ დიქტი ტაკიტი ტაკაო. ბიძინა ჩვენი გმირია. მუდამ მას დავემონებით. ქოცებს ხომ საფულეში გვაქვს ეროგენული ზონები. გზაში ვარ, თქვენსკენ მოვდივარ. ნათმენი ბევრი წლისასა ისეთ დაგმართებთ შეშურდეს მიასა ხალიფისასა. მოდი დადექი შეცვალე, ჩამიგდია მუცეში ენა. მინდა ცხერთი. ქოცებო იქნებ აგვიხსნათ, რატომ გვექცევით ჭურივით? კონსტიტუცია დაღეჭეთ პეტრიაშვილის ყურივით. ჩვენს პარლამენტში დღეისთვის იმდენი არასწორია, პირველივე დღეს გადაწვეს პიტალო დეტექტორია. აბა მიდი გაიცე პასუხი ერთი რისი თავი. გაიცე ქალოკაცები ლაპარაკო. შენ არის გარდო ზარქუა, განაგდეს სევდა დარდიცა, პატივს რომ არ გცემს ეგეთი აბოც დადაბიცა. გავაფარჩაკე თუ არა, ვაგრძელებ. ყოჩა, კარგია. ყველანის ლიდერს მიხედოს, რუსთაველზე რომ გაბურღა. ებიჭო დროზე გამორთეთ, მგონი მელია ადუღდა. აი და მიმიშვი ისე რა როგორც ეს თუ არ გავამწარე. აგე, აბა ვანო ხედა, ვარი ორთხითა მე, მაგარ ტვირო მაგ ეგ. ვანო დავიწყო. აბა მიდი დასხე. ჩინოვნიკები ბიძინას ზურგს უკან იმალებიან. ქოცი ვერასდროს გახდები ქოცებად იბადებიან. ყველას ჯარიმებს უწერენ, არც მოგისმენენ რაიმეს. ღმერთო იქნება მოგხედო, სანამ შენც დაგაჯარიმეს. მოდი შეცა მიდი. შეც კაცი ხარ მიდი. დახკალი მიდი. ხანდახან ეროვნულობენ, თან ხალხის ფულით ძღებიან, ჩინოვნიკები პირდაპირ ორ-ორი ტრაკით ჩნდებიან. თუ კი ხმას არა მაიღებ, შემოვა რუსის ვანია, ქალებს ყველას წაასხამს, გახდები ცხვარი, ჭამია. ჭამ გელმა. რაღაცა სხვა იგულის. ვის ბიზოს დაუყადაღებთ? დოლარს, ლარსა თუ რუბლსასა, სულ ყველა სულში გაფურთხებ ხფუიფუისასა. ბიძინა ხიარ გეგონოთ, შეძახილით არ გახმება. ფესვი ღრმად აქვს გადგმული. ვანოი დამეთანხმება. ერთი წუთი მე ვიტყვი რაღაცას არ რაში არ დაგეთანხმები. ქოცები იმას მიიღებთ, იქნებით რისი ღირსიცა, როგორც ძველები იტყოდნენ, ცუდი ჩემიც და სხვისიცა. აი ესე მოგიხდება, ასე მოუხდება. ამოვიდა ხელში. ყველა აქციაზე პატიჟეთ. ევროპელების მაკაცო, სპეცრაზმთან ახლოს დადექი, ხარება უნდა გაგაცნო. აი მეტი თუ შკავიყო შენ ხმაზია კაცო. ერთი წუთი აღარ მინდა არაფერი დავამთავრე. აქ კონფლიქტი მოხდება, გავუკარგეთ შეიძლება. ასეთი კაცები ხარება ციკლი, მაგრამ თავი მაგას გადაცემის წარმოდგენია PSP.